კონტროლის პალატის მორიგი სასჯელი მოგელაძის უწყებამ ამჯერად ქართუ ბანკის ხელმძღვანელები და თანამშრომლები დააჯარიმა. ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის ბრალდებით ქართუს რვა თანამშრომელს ქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს. აღსანიშნავია რომ ქართულ ოცნებას ქართუს ხელმძღვანელობამ დროებითი მართველების მიერ მათი მოხსნისთვის გადახდილი კომპენსაცია გადაურიცხეს. მოგელაძის უწყებამ ბანკის თანამშრომლები 1,100,000 ლარით დააჯარიმა. ქართულში დღის ბოლოს დანიშნულ საგანგებო პრესკონფერენციას ბანკის ყველა ის თანამშრომელი ესწრებოდა, ვისაც ხვალ სასამართლოში მისვლა მოუწევს. ეს აი სულ 1 საათის წინ დამირეკა მოსამართლის თანაშემწემ თუ არ ვიცივით და ცაზე მეც და ყველა ჩემი თანამშრომელს მიგვიწვიეს იქან ხვალე უკვე სასამართლო განხილვა იქნება და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ მიღებული იქნება გადაწყვეტილება რომ თითოეულ ჩვენთაგანი უნდა დაჯარიმდეს ხუთმაგი ოდენობით. კონტროლის პალატამ ბანკის ხელმძღვანელები და რამდენიმე თანამშრომლის ქონება კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო დააყადაღა. ყოველგვარი ახსნა განმარტებს დასაბუთების გარეშე დროებით ადმინისტრაციამ გამანთავისუფლა სამსახურიდან და ამ განთავისუფლების კომპენსაცია მომცა 17000 ლარის ოდენობით. ეს 17000 ლარი შევიტანე. რა არის აქ ქალბატონი მოგელაძეს გაუგებარი? ქართუ ბანკის 8 თანამშრომელი კონტროლის პალატამ გადარიცხული თანხის ხუთმაგი ოდენობით საერთო ჯამში 1,100,000 ლარი დააჯარიმა. შემოსავალი მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სტაბილური მაქვს, 30 წელია საბანკო სისტემაში ვმუშაობ საკმაოდ დიდ თანამდებობებზე. მე თუ ვერ დავადასტურე ჩემი შემოსავალი საინტერესოა პოლიტიკური პარტიების შემომწირველი ვინ უნდა იყოს. ოქმში წერია რომ მე ვერ დავასაბუთე საიდან მოგ შემოსავალი, ამის გამო მაჯარიმებენ საერთო ჯამით 168,200 ლარი თუ აწვდები. მოგელაძეს უწყების ამ გადაწყვეტილებას უსაბუზოს უწოდებენ ქართულ ხელმძღვანელები და ჯარიმის გადახდას არ აპირებენ. ბოდიშით ჩვენ არ გადაგვიხდია, არც ვაპირებთ არაფერს გადახდას. ეხლა როდესაც საუბარია, თქვა შეიძლება ვინმე მკითხოს, აი თქვენ ბანკმა გადაიხადე 820,000. არც არ გადაგვიხდია ჩვენ. ძალით რასაც აგვართმევენ წაიღონ და ნებით არავის არაფერს არ მიცემ ჩვენ. ბანკის რავე თანამშრომლის ქონება და პირადი ანგარიშები დაყადაღებულია. სასამართლო პროცესი ხვალ დილის 10 საათზე საქალაქო სასამართლოში გაიმართება.